Naționalul Mamudzraubam Verisa Kaladburto Darbasi, acția Sahelsodebit Gadawarchino Democratia Sakartvelo și Gamarta. Opozițiuri politicuri partei lidere Biskmit, acția simboluri Iro. Shekrebis Mizani, Madamiene Bisgaerti Eneba Iro, Vinskoe Kanashimim Dinare Moulineb, Sara Democratia Ulada Paseps. Acția Smonacilebmat, Pilisis Meris, tu supleba Mosilebis Echereba, Dam Tavari Prokuroris Mirvanu, Merabishulis Dakit, cu spactiga a protestes. Naționalul Mamudzraubis Eurebiskmit, cu Eknisganu Tareba, Saptris Inashia. Ჩვენი მიზანია რომ დღეს ხელისუფლებას მაგრამ პირველ რიგში საზოგადოებას გავაგონოთ ჩვენი ხმა საზოგადოების იმ ნაწილის ხმა ვინც მკაფი ოთხედავს რომ ის პროცესი რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში მიდის არის ძალიან სახიფათო და ამ ახალ პოლიტიკურ გუნდს რომელსაც მოიპოვა აუმჩველების ნდობა ქვეყანა მიყავს ძალიან სახიფათო მიმართულებით ჩვენი ვალია რომ აჩვენოთ ის რომ არა მარტო ჩვენ ვერ გაგვაჩერებენ ეს რამდენად ასე არის მაგრამ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ეს ზიანი რაც მოაქვს ამ ხელისუფლებას შევამციროთ მაინც და სწორედ ამისთვის არის დღევანდელი შეკრება მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ხმა გაძლიერდება მაინც იმეთ ვიტოვებთ რომ ამ ხმას გაიგებს ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება თუ ეს ასე არ მოხდება ქვეყანას დაადგება მეტი ზიანი რაც დღეს ხდება ეს ნიშნავს სრულისვლით უკანსულას იმ ყველაზე ცუდი ნაწილისკენ წარსულის რომლის გამოც საზოგადოება გვაკრიტიკებდა ის რაც დღეს ხდება ნიშნავს საქართველოში ყველაფერი ცუდის დაბრუნებას რომელიც ჩვენ გვეგონა რომ წარსულს ჩავაბარეთ აი ამიტომ არის დღევანდელი შეკრება მნიშვნელოვანი ეს არ არის ჩემთვის პირველ რიგში პარტიული შეკრება ეს არის შეკრება რომლითაც ჩვენ ყველამ უნდა გამოვაფხიზლოთ ჩვენი საზოგადოება და საზოგადოება უნდა გამოფხიზლდეს. როდესაც მე მესმის, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი თავზე ტომარა ჩამოცმული გაიტაცეს ციხიდან გენერალურ პროკურორთან საქმის გარჩევაზე, მაგრამ მესმის კომენტარი, რომ რა მოხდა მერე, ის კაცი ვანო მერაბიშვილია და მას არ ვენდობით. Ხალხო, რა ქვეყანაში ვცხოვრობთ? Იმის მიხედვით უნდა დაისაჯოს დამნაშავე მსხვერპლს ვენდობით თუ არ ვენდობით? Იმის მიხედვით უნდა აგოს ადამიანმა პასუხი ისეთ ადამიანთან ჩაიდენს დანაშაულს, ვინც მოგწონს თუ არ მოგწონს? Არ მოგწონს ვანო მერაბიშვილი და გადააცვან თავზე ტომარა, წაიყვანონ და რაც უნდა ის უკნან? Ეს არის ქვეყანა და კანონი? Აი როცა ამას ვხედავ, ჩემთვის ეს არის ძალიან საშიში ნიშანი, საით მიდის ეს ქვეყანა და ამიტომ უნდა შევიკრიბოთ და ამიტომ უნდა გავაგონოთ ხელისუფლებას ჩვენი ხმა. Verisa Kaladburto darbasi შეკრებილთა წინაშე გამოსვლისას გიგი უგულავა მოთარ ფარცხალაძის მიერ გერმანიაში ჩადენილი დანაშაულის შესახებ ისაუბრა. Მისი თქმით ყაჩაღი პროკურორის დანიშნა დანაშაულია და პრემიერ-მინისტრის ამ დანაშაულის მონაწილეა. Როდესაც ხელისუფლება იწყებს გაправებას პრობლემა მარტო ის კი არ არის რომ ყაჩაღი პროკურორი შემოგვატენეს. Არა. Ეს დანაშაულია და გუშინ ჩვენ ვიხილეთ რომ ამ დანაშაულის თანამონაწილე არის ქვეყნის პირველი პირი პრემიერ-მინისტრი რომელმაც ეს იცოდა მაგრამ გითხარი რომ თურმე ბავშვობაში ჩადენილი დანაშაული რა მოხდა მითხარით 25 წლის მუტრუკი როდის გახდა ბავშვი და თუ 25 წლის ადამიანი ბავშვია მაშინ 31 წლის პრემიერ-მინისტრი ვინ არის? მოზარდია თუ რა არის? იმითი ვატარო, ჭოჭინით ვატარო თუ რა? გადავაყენოთ თუ რა უნდა ვკრათ? გასაკთან მიმართებაში არა მაქვს საუბარი. მე მაქვს საუბარი იმ ცინიზმთან, რომ თურმე 25 წლის ასაკში ჩადენილი დანაშაული და დანაშაული რომელიც სხვა ქვეყანაშია ჩადენილი, შეიძლება შერჩეს პროკურორს და ასეთმა ადამიანმა გაასამართლოს თითოეული თქვენთაგანი. ასეთმა ადამიანმა ატაროს დაკითხვებზე და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რო დემოკრატია საფრთხეშია. ამას ძალიან კონკრეტული წინაპირობა აქვს. იმიტომ კი არა, რომ გუშინ მე გადამაყენეს თანამდებობიდან. ჭირსაც წაუღია ჩემი თანამდებობა და ჩემი თავიც. მაგრამ ხვალ როდესაც ავირჩევთ გამგებლებს, მერებს, ვიღაცას არ მოეპრიანება ის, არ მოეწონება მისი ნამოქმედარი. და ესე ჰაერში ბანდეროლით მიუვა პასუხი, რომ გადააყენეს. და მერე მიდი და იმართოს თავი, რომ სირაქლემა არ არის. Sau gava dro, 4 წელი, 3 წელი იქნება გამოძიება. Მაშინ რაღაცა ვირჩევთ, რაღაცა ვხარჯავთ არჩევნებზე ფულს. Რაში გჭირდება თვითმართველობა? Акциის მონაწილეებმა ვერის ბაღიდან სახელმწიფო კანცელარიამდე მსვლელობა მოაწყვეს. საქართველოს ხელისუფლება გაცდა სამართლებრივი ქმედების ჩარჩოებს ხელისუფლებაში მთავარი პროკურორი არის ნასამართლები და ის მოქმედებს როგორც მასამართლები და დამნაშავე
ის მოჩქმედებს როგორც ყაჩაღი და როგორც ბანდის ხელმძღვანელი, როდესაც ღამე გაყავს ციხიდან ვანუმერაბიშვილი, როდესაც ზეწოლას ანხორციელებს სასამართლოზე და ღამე იფორმებს ქალაქს, რომელსაც ყავს არჩეული მერი. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ ის გადადგეს, უნდა ვთქვათ, რომ ეს მოთხოვა შესრულდება, ჩვენ მივახწევთ იმას, რომ ეს მოთხოვა შესრულდება. ფარცხალაძე, გადადგება. ეს იყო სიმბოლური აქცია, მსვლელობა ქალაქის ცენტრში იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ ნაყაჩაღარი გენერალური პროკურორის მიერ ზეწოლის შედეგად ღამის პირველ საათზე გადაყენებული პირდაპირ არჩეული მერი არის ამ ქვეყნის დემოკრატიისთვის იმდენად ფუნდამენტური და დიდი პრობლემა, რომ ის ცდება ჩვენს ორგანიზაციასაც, ნაციონალურ მოძრაობასაც, გიგი უგულავასაც, ყველაფერს. ეს არის პრობლემა, როცა შეიძლება მომავალში ნებისმიერმა არჩევნებმა აზრი დაკარგოს, იმიტომ რომ ხალხის მიერ არჩეული თანამდებობის პირები ღამის პირველ საათზე ყაჩაღების ზეწოლის ქვეშ იყვნენ გადაყენებული. უამრავი ადამიანი გამოვიდა, უამრავი გაბრაზებული ადამიანი. 28 დეკემბერია, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. წინა საახალწლო განწყობა, მიუხედავად ამისა, ხალხმა საკუთარი პოზიცია დააფიქსირა. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ჩვენ ახალი წლის შემდეგ გავაგრძელებთ ამ მიმართულებითაც, მათ შორის და ყველა გამოცხადებული მიმართულებით მუშაობას, იმისათვის, რომ დავიცვათ ის ფუნდამენტი დემოკრატიის, რომელიც ძალიან მძიმე ბრძოლების შედეგადაა ქართველ ხალხს მოპოვებული. და დარწმუნებული ვარ, რომ ხალხთან ერთად ჩვენ ამ, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ ღირებულებებს გადავარჩენ. არ მომწონს, რაც ხდება დღეს, არ მინდა საქართველოს ყავდეს კრიმინალი პროკურორი, არ მომწონს ხალხის არჩეულ მერს ასე ქურდულად რომ სტაცებენ საქართველოს და კიდევ ბევრი რამე არ მომწონს არც მამთავრობის ქცევაში. ბიუჯეტი გარღვეულია, ლარის კურსი დაცემულია და ეს ყველაფერი მგონია რომ ამთავრობის დამსახურებაა და მაქვს პროტესტი, ადამიანური პროტესტი მთავრობის და დღევანდელი ყოფის მიმართ. მოვედი, იმიტომ რომ მინდა ქართველი ერის გვერდით ვიდგე და იმ არარაობას, რასაც მე დღეს ვხედავ, მის წინააღმდეგ აი გამოვთქვა, როგორ გითხრათ, პროტესტი. რაც შეეხება ჩემს პიროვნებას, მე ჩამოვედი ზუგდიდიდან, არავის ჩემთვის არაფერი არ დაუძალებია, მოვედი პირადი შეხედულებების გამო და ვიმედოვნებ, რომ თუ ჩვენ ქართველები ერთად დაუდგებით, ბევრი რამ ჩვენს ქვეყანაში გამოსწორდება. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლური აქცია სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო მიტინგით დასრულდა. აქცია სახელწოდებით გადავარჩინოთ დემოკრატია საქართველოში, კიევში, ევრომაიდანზე ლაივსტრიმის საშუალებით გადაიცემოდა. უკრაინის ევროინტეგრაციის მხარდამჭერ გამოსვლებს კიევში დემონსტრანტები დიდი ეკრანიდან ისმენდნენ.